Mogę sa omluviť tretšie, gada sa ma sa je to, čo je zomem ochylo. A gada sa ma im molu nederom robiť autrilo, čo vám sa plus istorieši. Magram sa nám je sarmom vtara, me da čem isto mali diplomati da politologi Georgi Čedlišvili, čo veste by tam molu nebys mokli analizi gava vietot. Kamar džabat, Georgi. Kamar džabat. Georgi, dnes gada čo ne gada sa mi s tema aris Turketi. Turketi čo ne mezobrele, čo ne zirita di sa vajčo da sa jenu istisio partnerea. Tla bys gada loba še sak bolt karga dinami urat vytarde boda urtier tobe bi Turketan. Magram ისიც უნდა გავითვალისწინოთ, მე მგონი რომ თურქეთი იყო მყარე პარტნიორი დასავლეთის ნატოს წევრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ ბოლო დროს სიტუაცია არ შეცვლილა, ასე ვთქვათ, იცვლება და რამდენად სახიფათო არის და რამდენად ასე ვთქვათ შემაშფოთებელი არის ეს სიტუაცია თქვენი აზრით. მადლობა დაპატიჟებისთვის. თურქეთი, ესე იგი, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორიც არის, ჩემთვისაც პირადად ახლო ქვეყანაა, იმიტომ რომ პირველად 93 წელს ვიყავი თურქეთში, მაშინ როდესაც ესე იგი ახალი ეკონომიკური სირთულები იყო და ესე ვთქვათ მიწევდა იქ რამდენი ბეჟერსი არული, მერე ასევე მამა ჩემი მუშაობდა იქ კონსულად, მერე ვასწავლიდი ბოსფორის უნივერსიტეტში, აი და მერე დინამიკას ვადემდა, რამდენიმე ჯერ ვისვენებდი კიდევაც ხმელთაშუა ზღვაზე, ესე იგი სტამბულში, შავი ზღვის პირზე და აი პრინციპში სადღაც აი 2011-12 წლიდან 93-დან აი ვაკვირდებოდა ესე რამდენად ვითარდება ქვეყანა, როგორ მიდის წინ და მოვიაზრებდი თურქეთს როგორც ესე ვთქვათ აი ჩვენ სამაგალითო ქვეყანას, ქვეყანა აი რომელიც გზა უნდა გავიაროთ, აი ფაქტორი ხედავდი თურქეთი არის საქართველოს 20 წლის შემდეგ დაახლოებით, ნო აი დაუშვათ ესპანეთი, იტალია, საქართველო რაღაც 40 წლის შემდეგ, როდესაც პრინციპში მძრული მოხდება ჩვენი ინტეგრაცია, ესე იგი რაღაც ევროპაში. აი ესეთ გარდამავალ ეპოქად განვიხილავ, მითუმეტეს თურქეთი როგორც ნატოს წევრი, ხო ესე იგი მთავარი მოკავშირე, აი ცივი ომის პერიოდის მერე მოიაზრებოდა როგორც ესე თქვა აი მართლა სამაგალითო ქვეყანა. მითუმეტეს სიტუაციაზე აი ეს დასავლეთთან სიახლოვე და ხა დემოკრატიზაცია თურქეთში იწვევდა იმას, რომ ესე იგი უფრო და უფრო უახლოვდებოდა იმ სტანდარტებს, ჩვენთვის იყო მართლა ახლა მისაბაძი ქვეყანა. და რაოდენ სამწუხარო ის რომ აი ეს დინამიკა, თვითონ შიდა პოლიტიკური დინამიკა თურქეთში უკვე ისეთი აღარ არის, ესე იგი ხა შეიცვალა სამწუხაროდ უარესობისკენ და ამან გამოიწვია ესე ვთქვათ, ნუ კონფლიქტი თუ არა ყოველ შემთხვევაში დაპირისპირება და ესე ვთქვათ ხახუნი დასავლურ ქვეყნებთან. ესე იგი ეს რა თქმა უნდა ახლა ჩვენთვის ვერ იქნება ვერანაირად, ესე იგი კარგი თურქეთი არის ჩვენ მოკავშირე და სტრატეგიული პარტნიორი და ესე იგი ჩვენი მთავარი ეკონომიკური პარტნიორი, შეერთებული შტატები არის ჩვენი, ნუ ახლა პირდაპირ ესე იგი გადამეტების გარეშე, სახელმწიფოებრიობის გარანტი არა მხოლოდ ესე თქვა ხათ უსაფრთხოების და ორივე ქვეყანასთან ესე იგი გვაქვს ესე ძალიან კარგი ურთიერთობები და ეს ურთიერთობები რა თქმა უნდა ყველანაირად უნდა შენარჩუნდეს. რაც შეეხება ესე იგი კონფლიქტს, რა თქმა უნდა ხო როდესაც არის, ნუ კონფლიქტი არ დაძაბულობა ხო ამერიკის და თურქეთის შორის. ეს არის გამოწვევა არამერტო თურქეთისთვის და შეერთებული შტატებისთვის, თურქეთისთვის უფრო, იმიტომ რომ ბასაგები ამერიკას მეტი ბერკეტი გააჩნია მოქმედების და სამწუხაროდ დავინახეთ კიდევ ზაფხულში ხო ესე იგი რაღაც ეხა ტარიფები ფოლადზე და ნუ ხო რაღაც ხო და მინი სანქციებმა პრინციპში უკვე ეხლა დავინახეთ ლირა როგორი ცევა როგორი ხო ლირაზე როგორი მოქმედა და მითუმეტეს ახლა ჩვენ ისე ახლოს ვართ რომ ეკონომიკურად ლარჟესი მოქმედა იმ ლირის დაცემა ესე იგი ზაფხულში ხო ეხლა თითქოს და ესე იგი ტურისტულ სეზონში როდესაც ლარი მყარდება და სიტყვას რაღაც კარგი ამინდია ესე იგი ამ თვალსაზრისით იმ დროსაც ესე იგი ლარჟესი საკმაოდ უარყოფითად იმოქმედა ორივე ქვეყანა ესე იგი უნდა ჩაიხედო საკუთარ პოლიტიკაში, შეიძლება ისე თუ გულებში, სულებში და ასე ვთქვათ სტრატეგიულ ურთიერთობებში იმისათვის, რომ ეს სიტუაცია შეიცვალოს, იმიტომ რომ ეს არის ცუდი პრინციპში ნატოსთვისაც არის ეს გამოწვევა. როდესაც ქვეყანა, რომელიც ნატოს ესე იგი შეერაღებული ძალების სიდიდით, ხო, სიძლიერით მეორე ადგილზეა, ხო? ანუ პირველია ევროპული ქვეყნებიდან, ხო? ასე იქცევა. ხო, ასე იქცევა. Ну, ხო, რაოდენობა და პრინციპში თლიანად ესე იგი სრულ ხა ნატოს იმაში ხო, აი რასაც ქვია ხლა შეთავაზების სისტემაში არის ხა ჩართული, სრულად არის ინტეგრირებული. რაოდენობა ხარისხობრივითაც და ну ინფრასტრუქტურის ხო თვალსაზრისით, ხო? როდესაც ეს ქვეყანა ხლა იძენს, ну, ყოველშვი აპირებს ესე იგი შეძენას ეს რუსეთის ხო შეარაღებით, ბუნებრივია ეს არამარტო შეერთებული შტატებისთვის, ნატოსთვისაც არის გამოწვევა და ну, ესე ვთქვათ, ეს საკითხი არის მისახედი. ხო, რთული სათქმელია ხლა ვინ და როგორ, ხლა რა თქმა უნდა, ყველაფერსა ხლა წინა ისტორია და როგორც უმეტესობა ესე იგი ესეთ სიტუაციაში ვერ ვიტყვით, რომ ესე იგი ყოველ
თლიანად დამნაშავედან თლიანად მართალია ეს თუ მეორე მხარე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მივიდა სიტუაცია აქამდე. ხო დავუშვათ იგივე თურქეთში რომ დაიწყო ხო უკუქსევა ხო დემოკრატიის თვალსაზრისით შეიძლება ნაწილობრივ ეს დაუბრალოთ ევროკავშირის ესე ვთქვათ ზედმეტად ხისტი მიდგომით იმის თუ თურქეთის ესე იგი სრულ წევრით მიღების თვალსაზრისით. დიახ, კი თურქეთს რაღაც ესე იგი აკლდა დემოკრატიულობის თვალსაზრისით, მაგრამ თუ ქვეყანა გახდა 63 წელს უკვე ფაქტიურად ესე იგი ნუ ახლა კანდი ნუ ახლა ესე იგი მსურველი და 99-დან უკვე რეალური კანდიდატი ხო ესე იგი აი ამ დინამიკის ესე იგი წინ არწაწევა იწევს რაღაც უკვე რეაქციას ამიტომ ხო იცი რა იმდენად ახალ მრავალ წახმაგოვანი თემაა ძალიან ბევრი ის მომენტები არის მოდი დავიწყოთ ეს 400-დან იმიტომ რომ მე მწვავე თემა არის და მე გადავიდეთ იმ დემოკრატიზაციაზეც და შესაძლოა არჩევნებზე რა თქმა უნდა ადგილობრივი არჩევნები რომელიც ჩატარდა ესე იგი ეს 400 ეს 400-ის ისტორია საკმაოდ საინტერესო არის ხო ზოგი ამბობდა რომ პატრიოტი არ მიცეს თურქეთს არა თურქეთს აქვს პატრიოტები კომპლექსები მაგრამ საუბარი მიდის მართვაზე ამ პატრიოტების იმიტომ რომ მართავს იმ პატრიოტებს არა თურქები არ მართავენ და მეორე მიდის წარმოებაზე რუსები მზად იყვნენ რომ კარგი მაგალითია რუსები მზად არიან რომ არა მარტო მიცენ ეს 400 არა წარმოების საშუალებას მიცენ ეს უკვე ახალი ის არის ხო გუშინ წინ მოლაკაპარაკების დროს რამდენად მიცი ეს აქამდე რუსეთი თავს იკავებდა ესე ვთქვათ ახლა აქამდე მიდიოდა ამაზე საუბარი უბრალოდ არ იყო გაჟღერებული იმიტომ რომ თურქეთის სპეციალისტები მათ შორის რუსეთიდანაც და უკრაინიდანაც ამბობდნენ სულ ამას რომ წარმოებაზე მიდის საუბარი უბრალოდ არ ამბობენო მაგრამ თავი ვიცი ბრალია ამ სიტუაციაში დასავლეთის თუ თურქეთის როცა წლების განმავლობაში ეს ხომ ერთი წელი არ იყო და წლების განმავლობაში ითხოვდა თურქეთი ჩვენ გჭირდებაო საჰაერო თავდასხმა და თურქეთს ნამდვილად ჭირდება ისეთ რეგიონში არის რომ ჭირდება საჰაერო თავდასხმა და ვარსეობრებოდა და ამ დროს რუსები ამბობენ იმატოდო ამ სიტუაციაში როგორ უნდა მოქცეულიყო თურქეთი ა მე კი არ ვამართლებ მე გეკითხებით ну в общем тхоше туркети ту არის ახლა ნატოს წევრი ხო ხო თუ არის ესე ინტეგრირებული ну ახლა რა თქმა უნდა ახლა უნდა მიიღო რა თქმა უნდა ესე იგი ახლა უნდა მომხდარიყო სრული ამ სისტემით ესე იგი პატრიოტის და ესე იგი რაღაც უფრო ძველი და ახალი მოდელის ესე იგი ახლა დანერგვა ხო და ახლა თან საუბარი ეს F-35-ზე ახლა ეს 400 მიუხედავად იმისა რომ დიახ რაღაც გარკვეულწილად ახლა ვაკუუმს აფსებს თურქეთი მაგრამ ეს არის ნატოს ესე იგი შეერაღებასთან შეუთავსებადი სისტემა როდესაც რომს არ იმუშაოს ახლა მერმა დაიფაროს რაღაც ესეთი კონფლიქტი მოხდეს რომ ესე იგი ეს 400 რაღაც რეალურად ამოქმედდეს მაგრამ იმ შემთხვევაშიც კი როდესაც ახლა თურქეთი რაღაც ნახოთ F-35-ს რომელიც სხვადასხვა ორი მე თუ არსებია ხო ორი ესე იგი გამანადგური უკვე შეიძინა და საუბარია ხო რამდენიმე გადასცეს უკვე გადასცეს თან კიდე შეძენილი მე მგონი ყველა აქვს და უბრალოდ ის რა ქვია გადასაცემი ჰქონდათ ხო ნუ ორი უკვე არის და რა საუბარია თურქეთი რადგან ესე იგი ნატოს ქვეყნები და კიდე იაპონია ისრაელი მონაწილეობდნენ ამის შექმნაში ანუ რეალურად ჩართულია იმ შემთხვევაშიც კი როდესაც თურქეთის ესე იგი ცაში გაიფრენს ეს თუნდაც ესე იგი უბრალოდ სტავლებებზე ხო ეს 400 უკვე დააგროვებს ამაზე ინფორმაციას და ეს ინფორმაცია რეალურად ექნება რუსეთის თავდაცვის სამინისტროს და ეს არის პრობლემა. ხო, ესე არ უნდა ხდებოდეს, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ რუსეთის და ნატოს შორის დღევანდელ ურთიერთობას და რუსეთის ზოგადად ესე ვთქვათ რევანშისტულ სულისკვეთებას და ანტიდასავლურ სულისკვეთებას, ხო, ახლა ძალიან სამწუხაროდ ახლა თურქეთის შიდა პოლიტიკის ესე იგი რაღა დისკურსიც ისმის ესე იგი ეს ნოტები, ხო, ესე რაღაც ანტიდასავლური რეალურად ესე იგი ახლა განსაკუთრებით აი დემოკრატიულ ქვეყნებთან, საფრანგეთთან, გერმანიასთან, ხო, რამდენად გაფუჭდა ურთიერთობები ეს. ისევ და ისევ, ხო, აქ არ არის შავ-თეთრი სიტუაცია. ხო იგივე დავუშვა შეიძლება ახლა 1915 წლის მოვლენებთან დაკავშირებით ევროკავშირის ეს გვინ ნაკრებად რადიკალური ყოფილიყო ხო უბრალოდ ახლა დავუშვათ ეს ისე აი სიყოგენოციდის ეს ხო დარქმა და შეიძლება ხო მაგრამ ნუ ისევ და ისევ ხო შეიძლება დროში გაწელილი უფრო ესე თქვა სტრატეგიული პროცესი ყოფილიყო 2000 წლების დასაწყისში თურქეთის ნაბიჯ-ნაბიჯ ევროკავშირთან შეში გაერთიანების ხო დავუშვათ კი ყოფილიყო ეს ისე პირობიტება ესე თქვა კონდიშნალიტი თურქეთს შორის გადადგათ კიდევაც ნაბიჯი. იგივე თავარი ტელეარხი TRT ქურთულ ენაზე გახსნა ქურთების პარტიაც შექმნა, ხო ესე იგი რაღაცა დემოკრატიული პარტია, რომელიც პარლამენტშიც არის. კი მართალია, კი ახლა ნაწილი დეპუტატების მართალია ციხეში ის არის. ახლა შეიძლება იყოს, კი რა თქმა უნდა, ახლა თავისთავად ახლა თურქეთში დემოკრატიის ეროზია ხდებოდა 2015-ში, როდესაც ეს კი ჩატარდა არჩევნები და ამ პარტიამ დააგროვა რაღაცა მე მგონი 100-ზე მეტი ხასათი ხმა, მე ისე მოხერხდა რომ ნუ სამ დამატებითი
არჩევნები რაღაც მოიმიზეზეს რაღაც ტერორისტული აქტები მომიზეზეს კი არა ხო რეალურად იყო მაგრამ ნუ ფაქტიურად ეს იგია შიდა ესე ვთქვი ჯანჯების მოჭერისთვის ისარგებლა კი ხო ძაცუდი აქტები ღია ომი არის თან ის მომენტი რაც მოდით რა პირდაპირ ვთქვათ დემოკრატიზაციაზე როცა საუბრობ დემოკრატია თურქეთში არ ყოფილა არასდროს ბოლომდე ეხლა ვისაც საინტერესებს ე მართლა ურჩევ ერთის ძალიან მაგარი მწერალიც არის და მეორე ვისაც საინტერესებს რა არის თურქეთი და რა იყო თურქეთი ადრე უბრალოდ მე ყოველას ურჩევ წაეკითხოს ორხან პამუკის თოვლი ყარსის სიტუაცია ეს ყარსი არის იმ სიტუაციაში ჩაკეტილი თოვლში არის იმ დროინდელი თურქეთის მოდელი შემდეგ სასიცოცხლოდ არ მაქვს წაკითხული თოვლი მაგრამ გადასარევი არის ანუ ფაქტიურად ათათურქის თურქეთი როცა ჩვენ ვამბობთ მოდერნისტული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ როგორი იყოს ინამდვილეში ანუ ყარსი პრინციპში ამ სიტუაციაში პამუკი ხო ეხლა ვერაფრით ვერ დავაბრალებთ რომ არ არის პროევროპული აბსოლუტურად პამუკი არის ევროპელი სტამბულიდან იმიტომ რომ სტამბული პამუკისთვის ძალკე უძაწებელი წიგნი სტამბული არის აბსოლუტურად ევროპული ქალაქი სტამბული და მიუხედავად იმისა რომ აზიური რაღაც მომენტები აქვს ორივე არა ეს არის სტამბულის ეშკი პამუკი წერს სტამბულზე როგორც ევროპელი წერს თავის ქალაქზე და ზუსტად ეგ არის და ყარში სტამბული კი არის პამუკი სტამბულზე ვამბობ, იმიტომ რომ ხომისთვის ურბანიზაციის შედეგად ეხლა ფაქტიურად სტამბულიც გახდა ანატოლიის ნაწილი რა, ანატოლი. კი, არა. ხო და ზუსტად ამაზე მიდის საუბარი, რომ იცით, როცა ვკითხულობდი იმ თოვს, სულ ვფიქრობდი, ეხლა ამ ყარს რომ ვიცი დემოკრატია. დემოკრატიული არჩევნების უფლება და სანამდე მივა ჩვენ დავინახეთ. მივიდა პოლიტიკურ ისლამამდე, ხო? ეგ ბუნებრივია, იმიტომ რომ და ამასობაში ასეთი კითხვა დამებადა, იცით? ჩვენ რო ეხლა კი ვთქვით, რომ ევროპა შეიძლება უფრო რბილი უნდა ყოფილიყო თურქეთის მიმართ, მაგრამ რომ მიიღოთ ეხლა ასეთი თურქეთი, რომ მიიღოთ ევროკავშირში. 80 მილიონი პოლიტიკურად მოტივირებული ბახმადიანი ევროპაში. ესეც არ მიიღებდა ესე თურქეთი, რა თქმა უნდა, ეხლა დღეს შეიძლება უკვე გაწევრიანებულიყო, მაგრამ პოლიტიკურად და მენტალურადაც იქნებოდა სხვანაირი. შეიძლებოდა, ესე ვთქვათ, ჩკვიანური გაწონასწორებული, ესე ვთქვათ, ეხლა თანმიმდევრული და რას ვთქვათ, დროში გაწელილი, რა თქმა უნდა, ესე იგი, ეხლა აი ალბათ იმაზეა, ხო, ალბათ ის თოვლი, ალბათ მენტალურ იმაზე, სურათზე, ხო, კულტურულ სურათზე და რამდენად რთული არის, ხო, დაუშვათ, ესე ვთქვათ, სხვა ნიადაგში დანერგვა მაგალითად, აი კარგი მცენარის დემოკრატიის, მაგრამ ისეთ ნიადაგში, რომელიც არ არის ამის სამწუხაროდ, ეხლა გეგმა ქონდა, ხო, ამერიკას ერაკის გავდემოკრატიულობა 5-10 წელიწადში, ხო, გასაგებია, ხო, რასაც ნიშნავდა. აბსოლუტურად რელევანტური და არადეკვატური ამოცანა არის. ის კი არა ჩვენი რეგიონი რომ აიღო, ხო, ეხლა პოსტსაბჭოთა ქვეყნები გარდა, ნუ ეხლა ბალტიის ქვეყნები რო ესე იგი რომ გამორიცხავ რომელიც პრინციპში ბოლომდე არც კი გასაბჭოებდნენ ჩვენთანაც, ხო, ესე იგი მოწინავე ქვეყნებში, საქართველო, უკრაინა, რომელიც დემოკრატიის თვალსაზრისით, ხო, დაუშვათ ყველაზე წინ არიან, აქაც რამდენი საკითხებია და რამდენად არ არის ჯერ დასრულებული ეს გზა, ხო, ეხლა. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უფრო ბავშვური ასაკის დემოკრატია გვაქვს და დაახლოებით ვიცით, რომ რა შეიძლება, შეიძლება სულიერებს გაეზარდოს, რა თქმა უნდა, კარგი ყველა ბავშვი არ გამოდის, რა ნორმალური ადამიანი მე, მაგრამ დაახლოებით ვიცით, რო გაიზდება, როგორი იქნება ადამიანი, ხო? ეხლა თურქეთის მაგალითზე, ანატოლიის ქუჩაზე რო ვისაუბროთ, იმ ძირითად მასაზე, ხო გასაგები იყო რომ ესენი ერდოღანის ამომრჩეველი ვინც არის, ხო? ესენი ევროპასთან და ევროპულ ღირებულებებთან არავითარ საერთო არაფერი არ არის. ეს პრინციპში ხო დილემაა ძალიან დიდი. აი ამერიკაშიც არის ესეთი რაღაც Wall Street და Main Street, ანუ რეალურად ელიტა ფინანსური პოლიტიკური და საზოგადოება და ყოველთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ კავშირი იყოს იმ ჩემი აზრით დემოკრატიის მთავარი უპირატესობა ეს არის რეალური დემოკრატიის ხო ნამდვილი მოკმედის. ესე იგი, წარმოადგენლობით რა თქმა უნდა ხა დიდი ქვეყნებზეა საუბარი ხა ათენის დემოკრატია ვერ იქნება, მაგრამ რეალური მოკმედი დემოკრატიის ის არის კარგი რომ საზოგადოებას ესე იგი სხვადასხვა ფენების პულზე უჭერავს ხელი და გებულობს ესე იგი ვის რა ტკივა შესაბამისად ვის რა საკითხები აწუხებს და
დროთა განმავლობაში ხდება ამ საკითხების მოგვარება, ისე რომ რაღაც ნუ მინიმალური შანსი აქვს ესე იგი რაღაც პოპულისტურ პარტიის ესე იგი გამოჩენას. თუმცა სამწუხაროდ ხედავთ ევროპაშიც არის ხო პოპულისტური მოძრაობები და ამ შემთხვევაში მე ალბათ ბოლომდე ერთად გეთანხმდით ის რომ ეს თურქეთის სიტყვაზე აი ეს სიტყვაზე ხაც უკუსლო არ იყო ბოლომდე დეტერმინირებული. ანუ დროთა განმავლობაში შეიძლებოდა აი ის რაც იყო თურქეთი 80 ნუ 80 ან 90 წელიწადში 90-იან, იმიტომ რომ 80-იანებში ოზალის რეფორმების მერე ოზალი დემირელი მერე რამ დანსუჩილედი და რამდენიმე ესე იგი რაღაც პროდასალური პარტია, მაგრამ აი იყო სამწუხარი, რაც აი მაგალითად მე ხშირად ვიხსენიებ, ვიხსენე დაუშვათ ბამბაფაი შევარნაძის პერიოდში ხო საქართველოს სიტყვაზე იყო პროდასალური საგარეო პოლიტიკაში, მაგრამ იმდენად იყო კორუმპირებული და ესე იგი რეალურად გამოდიოდა პრორუსული. ის კი არა რომ ღია პრორუსული იყო, მაგრამ ისეთი მართლობა იყო კორუმპირებული, არაეფექტური, რომ რეალურად ესე იგი რუსეთს აძლევდა ესე იგი ყველა კოზერები და ამიტომ ესე იგი ქვეყანა ესე იგი პოლიტიკურად ვერ ვითარდებოდა. გარკვეულწილად ხო მსგავსი რაღაცაც ესე იგი მსგავსი პლანი მსგავსი არ მოხდა თურქეთში. ის პოლიტიკოსები რომელიც იყვნენ პროგრესულები, ესე იგი რიტორიკულად და კარგათაც ესმოდა დემოკრატიის სიძლიერე, აღმოჩნდნენ ნაწილობრივ კორუმპირებულები, როგორც დაუშვით იგივე თანსოჩილერი, როგორც ესე იგი მესუთილ მასე, კარგი პოლიტიკოსი. რა თქმა უნდა, არა, თვითონ ეს ფაქტი ხო, რომ ესე იგი ქალი პრემიერ-მინისტრი. ესეც იყო სამწუხაროდ, აი დასავლეთში ხშირად ხო, აი აკვირდებიან, ესე იგი ხა მე კი ვთვლითავს ესე იგი ლიბერალად, მაგრამ ხა ვითომ და ლიბერალიზმის რაღაცეი ასპექტები არც ისე მაგალითი მხოლოდ იმიტომ რომ ესე იგი ქალი აერჩიეს პრემიერ-მინისტრად თვალს ხუჭობდნენ მის რაღაც ესე იგი პოლიტიკურ ნაბიჯებზე მათ შორის ესე იგი რაღაც ხა შიდა კორუფცია და სამწუხაროდ ეს მოხდა რომ ხალხის რეაქცია იყო ესე იგი იმ მართლობის ესე იგი ნუ ვერ იყო მანკიერებაზე მაგრამ არასრულ ყოფილებაზე და პრობლემურ საკითხებზე ეს იყო რეალურად 2002 წელი პრობლემა შიდა პოლიტიკურ სიტუაციაზე ანუ და კიდე საგარეოზე მე აი ჩემი აი ძალიან ესეთი ესე იგი კაფეო ნუ ხა მოგონება 2002 წელზე არის საუბარი 2002 წელს თურქეთისთვის უნდა გაეხსნათ ეს აკი კომუნიტერ და კოპენჰაგერის ესე იგი ხა მოლაპარაკებები ესე იგი 2002 წელს ელოდებოდნენ და არ გაიხსნა ევროკავშირმა ეს არ დაუშვა იმიტომ რომ ნუ რამოდენიმე შირაკის ფაქტორი მაშინდელი შროდერის ფაქტორი ნუ ყოველ შემთხვევაში ბერლუსკ ნუ ესე ვთქვათ რამდენიმე ევროპულმა ლიდერმა ჩათვალა რომ თურქეთის ესე იგი ესე ვთქვათ უკვე აი გაწევრიანების გზაზე დეყენება იყო ნაადრევი. ეს იყო ძალიან დიდი დარტყმა თურქეთის ლიბერალებისთვის და და დეკემბერში არჩევნები. ანუ ახლა შეიძლებოდა წასულიყო სხვანაირად. დაუშვათ 2002 წელს რომ ესე იგი გახსნილიყო, საბოლოო ჯამში მაინც 2005-ში თუ 2006-ში გაიხსნა ეს მოლაპარაკებები და თურქეთი ასრულებდა კიდევაც ხო რაღაც ესე იგი დაპირებებს ევროკავშირისთან გაერთიანებაში. პირველი წლები სხვათაშორის ერდოღანის იყო ძალიან განსხვავებული. Ну, ეს შეიძლება რაღაც ანალოგია გავავლოთ ახლა პუტინთან, ხო, პირველი 2-3 წელი რაღაც მოდერნიზაცია რამდენი დასავლელი ამბობდა, ხო, ესე იგი, რომ ახლა პრინციპში თუ რაღაცა სიხისტე აქვს ეს დროებითია და ნუ საბოლოო ჯამში ახლა პროგრესული, იმიტომ ხო, ნუ ახლა ელცინთან შედარებით მაინც პროგრესი არ მოადგენდა, ლოცთან შედარებით. ეს იყო ჩეჩნეთის ომი მაშინ, ხო, დანარჩენი მართლა ხასიანოვი ლარიონოვი ლიბერალური რეფორმები მაშინ ჩატარდა, გრეფი მაშინ ჩატარდა. თურქეთში იყო თავდაპირველი ველათ ესე იგი ძალიან ეგედი ხა ესე თქვა ჯანსაღი მემარჯვენე ესე იგი ეკონომიკური რაღაცა ლიბერალიზმი საკმაოდ კარგი ზრდა იყო ეკონომიკური ის კი არა ბევრი ჩემი და უცოდ ნაცნობი ექსპერტი რომელიც დღეს ან ჩუმად არის ან პირდაპირ აღიარებს რომ მაშინ ცდებოდა შეფასებაში ამბობენ რომ აი ესე იგი განათლებული ესე იგი ისლამის კარგი მოდელი რაღაცა შეიძლება არ იყო ეგეთი სეკულარული როგორც სიტყვაზე ჩილერი და შეიძლება ამ თვალსაზრისით ნაკლები მას ნანგლებად მიმზიდველი მაგრამ ესე იგი ეს არ გადა დადის რეალურად პოლიტიკურ ასაკში. ეს არ გადადის, ესე ვთქვათ, კულტურულ ჩამორჩენაში პირიქით, ესე იგი, ხათ ბიზნესის გახსნილობა, ეკონომიკური გამვითარება, იგივე ლიბერალური ნაბიჯები, ხო, ქურთებთან დაკავშირებით, ხო, ესე იგი, პარტიის გახსნა და ახლა თურქულ ენაზე, ესე იგი, მეტყველება, თო, პრინციპში ამ თავსარიცეთ, რაღაც უბრალოდ აი ეგეთი ხა enlightened islam, ასე იგი, ხათ განათლებული ისლამზე იყო საუბარი, მაგრამ ნუ 2010-დან დაწყებული, ესე სიტყვაზე, რამდენიმე რეფერენდუმი და მერე სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ხა სირიის, ესე იგი, ომმა გამოაშკარავა სირიის და რა თქმა უნდა სამწუხაროდ ისე რომ ესე იგი გარე ფაქტორებმა უბიძგეს ხელი რამდენიმე შეცდომისადმი ესე იგი ერდოღანს და მის ხელი ხა შეცდომისგან არავინ არაა დასღებული მაგრამ ზოგიერთი შეცდომა იყო ხა საბედისერო ჯერ ასადისადმი მხარის დაჭერა იმიტომ რომ პრინციპში კარგი ურთიერთობა ჰქონდა თურქეთში ოჯახებით მეგობრობდნენ
ხო, ახლა იმიტომ რომ ისევ და ისევ რა, ახლა ცდებოდა თუ არა თქვენი მეგობარი ერდოღანის შეფასებებში. მე მგონი არ ცდებოდა, იმიტომ რომ მართლა მემარჯვენე პოლიტიკური ძალა მოვიდა ერდოღანის სახით. ქემარისტები ხო მემარცხენეები არიან რეალობად. რეალობაში სახელმწიფო სექტორის განვითარება და ასე შემდეგ. ოზარლი თავისი რეფორმების კემალისტი არ იყო ფაქტიურად. ეკონომიკურად არ იყო, მაგრამ სეკულარული და რესპუბლიკელი იყო, კი ბატონო, მაგრამ ის შვიდი ისარია თუ არ ხო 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 ისრეებში ერთ-ერთი ეტატიზმი ხო და ეტატიზმი ეს ფაქტიურად სოციალიზმი არის ანუ სახელმწიფო საკუთრება და ასე შემდეგ რა ნუ სოციალ-დემოკრატია მაინც ხო ხო სოციალ-დემოკრატიული რაღაც მიდგომები აქედან გამომდინარე და პრაქტიკულად ერდოღანი საკმაოდ სერიოზული მებარჯვენე ძალა იყო და სულ იმას ამტკიცებდა რომ ხალხო თქვენთან იტალიაში გერმანიაში არიან ქრისტიანები და არის ქრისტიანულ დემოკრატიული პარტია, რა როგორც ქრისტიანულ დემოკრატიული პარტიები არსებობს, ჩვენც ვართ, მაგრამ ჩვენთან არის ისლამი და ისლამურ დემოკრატიული სამართ. და ერდოღანი ნამდვილად თვითონ არსება პოლიტიკური არსება. ანუ ხედავს მშვენივრად ხედავს და ძალიან ეხლა არის ეხლა იგივე პუტინისთვის კი რეიტინგი. ძალიან მნიშვნელოვანი არის, მაგრამ არ არის გადამწყვეტი. ბევრი პოლიტიკოსისთვის რეიტინგი არ არის იმდენად ერდოღანი ძალიან ასე ვთქვათ სენსიტიური რეაქციები აქვს ამ რეიტინგის დაცემაზე და ასე შემდეგ. და ისევ უბრუნდებით ეს 400. ეს 400 კომპლექსი ხომ არ არის ეს გამოწვეული იმ ტრავმით, უმძიმესი ფიზიოლოგიური ტრავმა იყო 2016 წლის გადატრიალების მცდელობა. უმძიმესი და ვინდა ძირითადად დაუტყველი ძალა ვინ იყო? ავიაცია. ბომბიც ჩამოაგდეს. ხო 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 ხო, არა, რეალურად ახლა პარლამენტში. ანუ ეს ხომ არ განაპირობა ის რომ და თან საუბრები იმაზე რომ ჩარეული იყო, ნუ ამერიკის ადმინისტრაცია თუ არა ვიღაც დასავლეთიდან წვეები და რაღაცა და რაღაცა. ნუ ეს მართლა რთული სათქმელია სამწუხაროდ იგივე ხო თურქეთი ახლა ახლა ნაკლებად გამჭვირვალე ქვეყანაა რომ აი სრულფასოვანი ჩაატაროს ისე თქვა გამოძიება იმოვლენა. რა თქმა უნდა საზორელი მოვლენა იყო. ლობა სახელმწიფო გადატრიალების და ესე იგი რეალურად ახლა გაფიქრებაც კი მზარავს იმაზე რა იქნებოდა დღესდღეობით თურქეთი ეს რომ მომხდარიყო ხო დაუჭერ რა არ ვიცი და ხო ბეთ ვიცი ნადახება აქვს ეგეთი თურქეთი გენერალურენის თურქეთი რითკა ცხოვრდებოდა ის რაც იქნებოდა ხო რა იქნებოდა მერე იქნებოდა მერე 2-3 წელიწადში გადაბარება ძალაუფლების და დემოკრატიზაცია როგორც გადატრიალების შეიძლება არ ეყოფოდა ამას ხო და რა იქნება ხო და ნუ ყოველ შემთხვევაში ხო ახლა თავ საიცება ესე იგი თურქეთმა ძალიან დიდი ახლა პრობლემა და ნუ ეგ არის ნუ ახლა რადგან აქამდეც იყო უკვე ხო რაღამდენი ახლა პრობლემური საკითხები ახლა თურქეთის ისე იგი შედამართველობაში გამოყენებული იქნა ეს ესე იგი მოვლენა მართლა ცუდი მოვლენა და მართლა საბედნიერო თავიდან აცილებელი მოვლენა ეს გადატრიალების ცდილობა როგორც ესე თქვა ახლა ჭანჭიკების მორიგი ესე იგი მოჭერვისთვის და ესე იგი რაღაც კუდიანებზე ესე იგი ნადირობის და ნუ ახლა იმდენად ადამიანი იყო განთავისუფლებული მხოლოდ იმიტომ რომ ესე იგი რომლებიც აი ვერაფრით ვერ იქნებოდნენ თავის ეკონომიკური მდგომარეობის გამო და სხვა რამის გამო ვერაფრით ვერ იქნებოდნენ ესე იგი ხა ჩამოვლები შეიძლება გარკვეულწილად ესე იგი ამ ხარს უჭერდნენ მაგრამ ხოლოდ ის რომ გარკვეულწილად შეიძლება სიმპათიზერები იყო რა ეს არის ხო საბაბი და უშენ ხა პოლიტიკური ხა ანგარიშწორების და ხშირ შემთხვევაში დაპატიმრების და სამსახურიდან გაშვების თან პრინციპში აუცილებელი ისე ვთქვათ მითომეტეს იმ პერიოდში როდესაც ეკონომიკურად თურქეთის შესუსტებულია ესე იგი რიგი მიზეზების გამო მათ შორის ის რომ 2.5 მილიონი ხო ზუსტი რიცხვიც არ ვიცით ხო დევნილია ხო ესე იგი სირიიდან ხო თურქეთი რომელსაც ხაც ინახავს და სხვათა შორის არ უშვებს ევროპაში ხო ხა პოტენციური რამხელა თავისად კი ვარი ექნებოდა ევროპას სიტუაცია იმ შემთხვევაში თურქეთს რომ ესე იგი რაღაც გაეხსნა ხო ესე იგი მქონდა საუბარი ეს თურქოლოგი არის ბიჭი ივან სტაროდუბცევი რომელიც ცხოვრობს თურქეთში და ესე იგი 2 მილიონი შევიდა იმაში თურქეთში სირიიდან და 3.5 მილიონი არის უკვე
ანუ პრაქტიკულად თუ 3 მილიონი და 3.5 მილიონი არ 3 მილიონი საუბარი არის და ანუ რამატება არის ანუ იბადებიან იქ ბავშვები ყველაფერი ხო უკვე თითქმის 8 წელია უკვე ცენტრი გაუხსნიათ იმის სირიის ლურების პირდაპირ ცენტრში ანკარის ცენტრში გაუხსნიათ ცენტრი და ხედავს ყველა ხედავს ეს ერდოღანის ხოთაშორის ეს კიდე პოზიცია ანუ თუ ევროპაში იმტოლულების მიგრანტების პრობლემა არის პრობლემა მოსახლეობისთვის აქ ერდოღანი ჩვენებს თავის მოსახლეობას ჩვენ მაჰმადიანებს ვეხმარებით ჩვენ ვართ კეთილი მაჰმადიანები და ასე შემდეგ მეორე მომენტია თქვენ რო საუბრობთ იმაზე რომ კი იყო პოლიტიკური დევნაც იყო და ყველაფერი მაგრამ ერგენიკონის საქმეს შეთქმულება იყო იმის სამხედროების თურქების რამდენიმე სხვა საქმეები თურქეთის სამხედროების არა მგონია რომ ის გამოგონილი იყოს თლად ესე იგი თურქები თურქეთის ჯარი იმას ჰქონდა კონსტიტუციური უფლება რომ გადატრიალება გააკეთეს. ეხლა მოხსნა ერდოღანმა 2008-ში თუ 2000 ხო ხო 8-დან 8-ში თუ იმ პერიოდში მოხსნა ეს მუხლი რა გააუქმა. ანუ ჯარს ჰქონდა კონსტიტუციური უფლება რომ გადატრიალება გააკეთოს და რა თქმა უნდა ერდოღან ხო თუ ჯარი ბაგვეგო დარაჯი იყო ესე დემოკრატია ესეც არის ხო რეალურად ეს იყო რაღაც მიუხედავად იმისა რომ თურქეთი მიდიოდა წინ აი რაღაც ფაქტიურად სამი გადატრიალებაც არის 2016-17 წელს როდესაც ერბაკანი იყო ხო პრემიერ-მინისტრი რომელსაც ასევე დაიწყო ხო სიტყვაზე როგორც ეს იგი სამხედროების თავსარდისეთ ეს იგი გადახრა ათათურქის ეს იგი პოსტულატებიდან და პრინციპებიდან ფაქტობრივად ეხლა არ იყო ეგეთი გადატრიალება კლასიკური მაგრამ აიძულეს სასულა ნუ კაბინეტური გადატრიალება იყო თან სამხედრო გადატრიალება იყო პრაქტიკულად და თან ერბაკანი იყო ხო ნუ ახლა ასწავლებელი გურუ იმისთვის ერდოღანისთვის და თუ არსები ერდოღანი ჯერ იმ პარტიის წევრი იყო როდესაც დაჭერილიც იყო იმისათვის რომ აახსენა მინარეთები და შუბები და ეს რა ის დაიჭირეს რატო დაიჭირეს იმიტომ რომ წაიკითხა ლექსი მინარეთები არის რაღაც შუბები და მეჩეთები არის ყაზარმები არისო და ჩვენ მორწმუნეები ჩვენი ჯარი არისო ეს ლექსი წაიკითხა და ამ ლექსის გამო შეასრულეს და პოლიტიკური ფიგურა იყო სერიოზული პოლიტიკური ფიგურა იყო და იმის მერე ეს მიმის მერე რაც მერე იყო სტამბოლის ანუ რეალურად უკვე ჰქონდა პოლიტიკური ესე იგი მარტო გამოცდილება ხო და თან თელი სტამბოლის ეს ზუსტად ეგ არის რა ხო და აქედან გამომდინარე ხო ეს ზართული საკითხია ანუ ყოველ შემთხვევაში პასუხი გამოწვევებზე და მით უმეტეს სახელმწიფოებრივებს წინააღმდეგ გამოწვევებზე რა თქმა უნდა იყოს ძლიერი უნდა იყოს ხისტი ხო გარკვეულწილად მაგრამ ეს არის სამწუხაროდ აი დაუშვათ ამის მერე ყოველთვის არის ცდუნება ესე ვთქვათ გამკაცრების და ამის ესე იგი აი როგორც აღმოსავლურ ორთაბძოლაში არის ხო დაუშვათ ენერგიის მოწინააღმდეგე ენერგიის თავის შესაძლებლობის გამოყენების რაც პრობლემურია უკვე დემოკრატიის კუთხით ხო დაუშვათ იმისათვის რომ მე რეალურად ესე იგი დღეს ნუ აი ფაქტობრივად ხო აი ბოლო არჩევნები ხო პრეზიდენტის ძალაუფლების ხო ეს იყო უკვე რეალურად ხო ფაქტობრივად აი კვაზი სულთანატის დამკვირვებელი ცენტრალიზაცია მეორე მხარე არის ერდოღანის არგუმენტები ერდოღანის არგუმენტი იმაშია რომ ძალიან რთული დრო გველის წინ და რაღაცნაირად კონცენტრირება უნდა მოხდეს ხელისუფლების იმიტომ რომ გადავიტანოთ მე მესმის რომ ხელისუფლების ყოველთვის აკოფნის ძალაუფლება მე მგონი იმ სულთანებსაც და იმპერატორ რომის იმპერატორებსაც აკოფნის ისე თქვა ყავის სახლებს ხურავდნენ ხო იმიტომ რომ იქ რაღაცა საუბრები არ ყოფილიყო ხო ეს რაღაც ეგეთი ზემეთი ანტისახელმწიფოებრივი ხო ბუნებრივია რომ აქ გამომდინარე გასაგებია და საბოლოო ჯამში ადგილობრივი არჩევნების სიმართლე ითხრათ მე მქონდა იმის იმედი რომ რა თქმა უნდა ეს ფსიქოლოგიური მომენტიც იყო წინას არჩევნო მომენტიც იყო ეს 400 ანუ ჩვენ მაინც შევიძეთ ეს 400 მიუხედავად იმისა რომ ასეთი წნეხი არის ჩვენს მიმართ ამერიკის მხრიდან მე იყო საუბარი იმ ლავროვს შეხვდა ჩაუშოღდება ნუ რუსეთის და თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრები და მე მიდიოდა არჩევნების შემდეგ მიდიოდა ვაშინგტონში და მე იმის იმედი მქონდა რომ ჩავა ვაშინგტონში ჩაუშოღდნენ და როგორც ყოველთვის იტყვის რომ კარგი ჩვენ გადავდებით კი ვარს კი არ იტყვის ჩვენ გადავდებით მაგრამ ჩაუშოღდნენ მიუხედავად იმისა რომ წააგეს წააგეს რა ესეც მეური ამბობს რომ წააგეს 54% როცა იღებს მართველი პარტია არჩევნებზე ადგილობრივზე ეს არის წაგებ 54% და ხევარზე მეტია მაგრამ რამდენიმე ანკარა იზმირი ანკარა იზმირი გასაგები იყო ანკარა მოსალოდნელი იყო პროგნოზირებადი იყო
ყველაზე ტკივნეული იყო სტამბოლი, იმიტომ ილდერი მიიღო, ანუ პრემიერ-მინისტრი ძალიან. ანუ სტამბოლზე იყო თავარი ფსონი გადებული, ხო, ილდერი. ხო. და ეს ეს სტამბოლში ხო რამე ამშენებით, ანუ დიდ ქალაქში და კიდე უბნებში, ხო? გუშინ ერდოღანმა თქვა სასწაული რაღაცა, რომ 14000 ხმითო გამარჯვება არ არის ეს. არიწლებო 14000 ხმა არიწლებო. ანუ კი დიდი ქალაქია სტამბოლი, 8 მილიონი მეტრის, მაგრამ 14000 მაინც გამარჯვება არის. სამწუხაროდ ხო? ერდოღანის სამწუხაროდ და თან ეს იმან მოხლო ახალი მერი რომ არის სტამბოლის, საკმაოდ საინტერესო პოლიტიკური ფიგურა, ახალგაზრდა, ენერგიული და რა თქმა უნდა, იმას აქვს ყველას აქვს ჩადებული იმაში რომ სტამბოლის მერი ადრე იყო ერდოღანი. ხო, სტამბოლის მერი არის ტრამპლინი, ხო, განსაკუთრებული. თან სტამბოლი, ხო, ხოლმე 16 მილიონიანი ქალაქი თავისი გარეუბნებით და მითხოთ ეს ერდოღანი, ხო, ეს ფსიქოლოგიური სიტუაცია. ეს ეს მისი ფსიქოლოგიური დარტყმა. იმდენას რომ პრინციპში ახალ არშეულობებს ცოტა იჩქარა კიდევ ანკარაში სიტყვაზე ათათურქის სიმაზე მავზოლეუმში რომ ესე იგი დაწერა, ესე იგი ჩანაწერი გააკეთა რომ ესე იგი ახლა სტამბოლის მერი და ესე ვთქვათ ახლა ქვეყნის გადამჭენი რაღაც გავსი რაღაცა. ხო, ნუ ეს ეს ფაქტი არის, მაგრამ ასე ესე ჩვენ მოდით სამწუხაროდ სულ ცოტა დრო დაგჭირდა და მოდით ჩვენ რით გვემუქრება ეს ყველაფერი. ჩვენ რა შოაში ვართ? Ну, одна упро оптимистурат ვარ განწყობილი და თან რა თქმა უნდა ხა თავჩები კავებს ეგ რაღაც ესეთ კაფე ტერმინოლოგიისგან ჩვენ გმართებს ამ შემთხვევაში მოთმინება და წყნარად ურთიერთობების გაგრძელება თურქეთთანაც და შეერთებულ შტატებისგან. ახლა არა მგონია, არც უნდა იყოს რომ ესე იგი მოლაპარაკებების დროს ან რაღაც ქვეყნის ურთიერთობის დროს შეგვეკითხოს მაგალითად ახლა სახელმწიფო მდივანმა ან პომპეომ ან რაღაც ესე იგი პოსტსაბჭოთა სივრცეზე ხომ ისმა მოადგილემ, აბა რას ფიქრობთ ხო თურქეთის დაპირისპირებაზე, რა პოზიცია თქვენ ახლა? არა მგონია რომ ესე იგი აქამდე ხა მივიდე საუბარი არც შეერთებული შტატების მხრიდან ან თურქეთის მხრიდან ამ შემთხვევაში ესე თქვა ქვეყნის ესე იგი მცირე მოსახლეობა და ესე იგი სიმცირე შეიძლება უპირატესობას იმ თვალსაზრისით რომ ჩვენ არ მოგეთხოვება აქ მხარის დაჭერა და ძალიანაც კარგი რომ არ მოგეთხოვება არც უნდა ესე იგი ხა დავიჭეროთ ეს ჩვენ ქონდა ერთხელ რამოდენიმე თვისტი ძალიან ძალიან რთული დიპლომატიური მომენტი და აქედან გამოვედით ესე იგი გამძვირით გამოვიჩინეთ გამჭრიახობა როდესაც ისრაელთან იერუსალიმთან დაკავშირებით გაეროზე რომ დააყენა ესეც იყო რა თქმა უნდა ეს ასოკეთ ალკე თემა დეპუტატის გამო ეს ხონდა. ერთი აბსოლუტურად უპასუხესგებლო დეპუტატის გამო, იმიტომ რომ არავინ არ გვეკითხებოდა არაფერს. არა, არა წერილი დაწერა, იმაში რომ მოდით ეს უპასუხესგებლობა სანამ მაგრამ გაეროში რომ დადგა იმ იმაზე იმ დღეს ვსაუბრობ, როცა იყო ხა კენჭის რა, იქ გამოვედით უბრალოდ იყო ეს ესე იგი რაღაც საშუალება რომ არ მისულიყავი იმ მსხვდომაზე, მაგრამ ესეც გვაჩვენებს იმაზე რომ ჩვენ რადგან ხო პატარა სახელმწიფო ვართ, უფრო მოწყვლადი ვართ აი ამგვარი დაპირისპირების შემთხვევაში. რეალურად ხო ახლა ეს უკვე ცალკე თემაა ხა ტრამპის დიპლომატია რომ დიპლომატიასაც ვერ დავრქოთ ესე იგი რაღაც უტაქტო მოქცევა რომელსაც ანუ რეალურად ახლა ფაქტიურად ახლა ეს იყო ხა ჩვენთვის ახლა შეიძლება არც ისე ახლა სახარბიელო დასკვნა ხო მაინც როდესაც ამერიკის მეგობარი კი ვარ სახელმწიფო მაგრამ მეგობრებთან რო ეხება საქმე რა თქმა უნდა პირველ ლიგაში არის ისრაელი და მეორე ლიგაში დანარჩენები მათ შორის ახლა შეიძლება იყოს ჩვენ. Ну კიდე არის მე სამერიკა, ესე თქვა სიტუაციური მოკავშირეები, ხო? ის კი არა, ახლა ევროპულ ქვეყნებთანაც ურთიერთობა აძლევს ეს. ყველაფერს თავი რომ დავანებოთ შედეგად ჩვენ ახლა მივიღებთ იმას, რომ ის ტერიტორიები აღმოსავლეთ იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე სანაპიროს არა, ჰოლანდი უკვე შესულია და ახლა დასავლეთ სანაპიროზე არავინ არ იორდანეს დასავლეთ სანაპიროზე ერთო თარფიშობ და არავინ და ბიბი ნეტანიაჰუ მეხლა დღეს მოიგო არჩევნები იმით რომ თქვა რომ ამა ეს იქნება ისრაელის ტერიტორია და იცით მშვენივრად რომ არის შანსი რომ დღეს თუ არა ტრამპის ადმინისტრაციამ თუ არა შეიძლება 20-30 წელიწადი იკავა და მაინც აღიარებენ ანუ ტრამპის საქციელობა ეს მოგვი ხო და რეალურად ახლა მე კი ახლა მე სამი დღე ვიყავი ისრაელი და შემიყვარდა ეს სახელმწიფო. როგორც სახელმწიფო, ხო, რაღაც აი ძლიერი, საზოგადოებაზე ორიენტირებული. აი, რასაც ქვია ნორმალური, აი, მაგრამ კი აი იშვიათი ალტრუიზმი სახელმწიფოს ესე იგი ინტერესები, მაგრამ და ისიც მესმის, ხო, რა სახელმწიფოს იყო ბაშარის ესე იგი мама ბაშარის სირია და ხო გოლანების ესე იგი დაცვა იყო აუცილებელი. ეს იყო რეალურად სახელმწიფოებრივი შენაჩვენები, მაგრამ დე-ფაქტო საერთაშორისო სამართლის გადასახადიდან იყარის ოკუპაცია რეალურად და ეხლა ფაქტი ანექსიის დაკანონება. კი,
გამართლებული და მაგრამ სამწუხაროა ის რომ აგერ არის ხო და ხა რუსეთი და მისთვის ეს არის სიტუაცია ხა კოზერი რომ აი ნახეთ ანუ რეალურად ანუ პრეცედენტი დაეშვა ანექსიის თუნდაც გამართლებულის დაკანონება ხო იგივე კოსოვო არ არის ხო აფხაზეთთან ანალოგია მაგრამ ცუდი პრეცედენტი იყო მაინც ჩვენთვის იმიტომ რომ ნუ ხლა რატომ არ არის ანალოგია არის პირდაპირ ანალოგია არის რატომ არ არის არის დეტალები ვის მხარეზე ანუ სამართლიანობის თვალსაზრისით არ არის მორალური თვალსაზრისით ხო ეს არის მშვენივარი იურიდიული მხარე. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ საერთაშორისო კანონები არ მუშაობს. მაგრამ მეორე მხარე არის, მეორე მომენტი არის, რომელსაც მე და გავამახვილოთ ხოლმე ყურადღება, რომ საერთაშორისო კანონები ზოგადად არ მუშაობს. ანუ ეს არ არის ტრამპის ბრალი ან დამსახურება. ეგ არის ფაქტი. ეს აი ფაქტი, ანუ ტრამპმა უბრალოდ კონსტატაცია ამ ფაქტის კონსტატაცია და გამძაფრება, ნუ ჩემთვის, აი ნუ იდეალურია, ხა იდეალურთან ახლა ცოტა თუ გინდეს ვინმე. აი უფროსი მამა ბუში ბეიკერის მართველობა ადმინისტრაცია, რომელმაც გადაიბარეს უშველებელი ძალაუფლება შეერთებული და რეალურად ამერიკა იყო აი ზეჰეგემონი მაშინ, როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, გაერთიანა გერმანია, სადამ ხუსეინს, რომელსაც ჰქონდა მილიონიანი ჯარი, რაღაც ერთ კვირაში ჭკუა ასწავლეს, ხო კუვეიტიდან გამოაგდეს რეალურად ამ ხელა ძალაუფლება და ეს არ იყო უნილატერალიზმი და ყოველთვის ხასოსავდა ამერიკა, ესე იგი, თავის მოკავშირეებს, ესე იგი, იგივე ევროპულ მოკავშირეებს, ტრანსატლანტიკური კავშირები გამყარდა იმ პერიოდში, როდესაც ამერიკას შეეძლო, ესე იგი, აი, ესე იგი, სამხრივად მოქმედება, ხო და მაშინაც კი ესმოდა რომ ესე იგი იმისათვის რომ ესე იგი ამ ლიბერალურმა წყობამ იმუშაოს საერთაშორისო კანონმდებლობა და გაერო უნდა იყოს ძლიერი, ნუ მეტაკლება ძლიერი და ეფექტური. იმ ხალხს ესმოდა, ესე იგი, რომელთაც კონდათ, ესე იგი, რეალურად ყველა კოზერი მითხა და როგორ უყვარდათ ამერიკა, იგივე მსოფლიოში იყო მისავაზე მაგალითად. იგივე 2002 წელს თურქეთში, აი, ერაყის ომა რა, ესე იგი, დიდი ზიანი მიაყენა უბრალოდ, ესე იგი, იგივე თურქეთს და თურქეთ დასავლეთ ურთიერთობას. თურქეთში ამერიკის ხარდაჭერა იყო 70%, 2008 წელს იყო 9%. რეალურად შეიძლება შტატება თავის, ესე იგი, რაღაც, ესე იგი, აი, სულელური ნაბიჯი და ერაყის ომით დაკარგეს მენტალურად, ინტელექტუალურად, ესე იგი, ხარდაჭერის თვალსაზრისით, ესეთი მოკავშირე ხალხის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, პოლიტიკური ელიტები, ესე იგი, ურთიერთობა და დღეს ჩვენ ვხედავთ ამის პრინციპში უკვე ესე თქვა, აი, გადასვლას პოლიტიკურ სფეროში. დღეს ერდოღანი იგებს არჩევნებს ანტიდასავლური რიტორიკით. თან თურქეთში და არა სიტყვაზე და უშო და არა იმის და როგორც სიტყვაზე ჩვენთან იგებენ არჩევნებს პროდასავლური რიტორიკით. თან თურქეთში ყველა ყავახანაში და ყველა ჩაიხანაში იცოდნენ მშვენივრად რომ სადამ ჰუსეინი და ერაყი და ალ-ყაედა და უსამ ბედლადენ სუსხრაბე და ეცრაშვა და ეცრაშვა. ხო, რამდენიმე სამწუხარო ფაქტი იწვევს აი ესეთ პრინციპში, ესე თქვა, აი რაღაც ჯაჭვით რეაქციას. ხო, მაგრამ ნუ სრულყოფილი საფრთხის სამწუხაროდ არასეულ სხვა ისტორია ჩვენ არ აგვაქვს, ეს უკვე ისტორია არის და აქედან გამომდინარე გაკვეთილები, გაკვეთილები არის. იმედი ვიქონიოთ რომ სიმართლე გითხრათ, მე იმის იმედი მაქვს, რომ რამე სულელნაბიჯს არ დაგადადგამს ჩვენი მთავრობა ან იქით ამ ხარიდან, ან აი იქით ამ ხარეს, ან აქით ამ ხარეს. ანუ ნამდვილად რა ჩვენთვის მთავარია, რომ რაღაცნაირად სამხრივი ფორმატი არსებობს. თურქეთი, აზერბაიჯანი, საქართველო არსებობს სამხრივი ურთიერთობები ეკონომიკური. ჩვენთვის თურქეთი არის უზარ მაზარი ეკონომიკური პარტნიორი, მაგრამ ჩვენც არა ვართ პატარა პარტნიორი თურქეთისთვის და ჩვენც ვართ ტრანზიტის თვალსაზრისით სერიოზული, საკმაოდ სერიოზული პარტნიორი. ჩვენ თურქეთს ვჭირდებით რეალურად, ეს ძალიან ცოტა არის ქვეყნები დედამიწის ზურგზე, ვისაც ჩვენ რეალურად ვჭირდებით და ჩვენ თურქეთს ვჭირდებით. აქედან გამომდინარე, მე მგონი და მე თანხმობთ, რომ ძალიან დიდი ყურადღებით და რაღაცნაირად ფაგიზაც უნდა მოვიქცეთ ჩვენ ურთიერთობებს და შევინახოთ ის ვაღლი დონე ნდობის, რომელიც დღეს არსებობს. რა თქმა უნდა, ეს არის დამოკიდებული პროფესიონალიზმზე ჩვენი სახელმწიფო ართვის და იმედია, ნუ თქვათ, გამოიჩენენ. თან საზოგადოებისას მე მგონი ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა, რომ მიყავით დღეს ჩვენთან. კარგად ზარდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე.